ესეთი მისამართული სოციალური დაცვის პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის, ხო? სადაც ძალიან ბევრი ადამიანი სიღატაკის ზღვარს ქვემოთ ცხოვრობს და განსაკუთრებით პრობლემური გახდა ბევრი ოჯახის მდგომარეობა კოვიდის პერიოდშიც, სადაც უმუშევრობამაც და სოციალურმა გაჭირვებამაც იმატა, ხო? სამწუხაროდ. ერთს უმუშევრობა შემცირდა ჯერჯერობით და ერთს ეკონომიკური განვითარება ვერ ეტყობა ჩვენ კეთილდღეობას. ამიტომაც ეს მისამართული პროგრამები იმ ოჯახებისთვის არის სწორედ, რომ ეს ძიმე დრო გადაატანინონ და მოუხსნანის ყოველდღიური კვების პრობლემა და ყოველდღიური ზრუნვა საკუთარი შვილების, ასე ვთქვათ, გამოკვებაზე. ეს არის უკიდურესად გაჭირვებული ადამიანებისთვის განკუთვნილი პროგრამა. ზოგადად ესეთ პროგრამებს ახლავს ხოლმე ეს უზუსტობები, რაც ხშირად დაკავშირებულია მეთოდოლოგიურ ხარვეზებთან, ადმინისტრაციულ ხარვეზებთან, ხო? ბევრ ქვეყანაში ასეც არის და წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის პროგრამა გამოირჩეოდა მისამართულობით და დაფარვით. დაფარვით, ანუ რაც შეიძლება მეტი პროცენტი გაჭირვებული ოჯახებისა, რომ იღებდეს ამ დახმარებას. ზოგადად ესეთი ტიპის პროგრამები ცხოვრების განვითარებასთან ერთად უნდა ხდებოდეს მათი ყოველ პერიოდული გადახედვა, მათ შორის პერიოდული გადახედვა რა შეცდომების გამო მოხდა და შეცდომების ანალიზი, რატო ხდება ესეთი თქვა ხშირად უსამართლო გადაწყვეტილება, როცა ვიღაც ვერ იღებს, ვისაც მართლა ჭირდება და სამწუხაროდ როცა იღებს ადამიანი, რომელსაც გაჭირებულს ვერ დავარქვევთ, ხო? და რაღაცა სხვა ტიპის მოტივაციები აქვს. აი ეს ყველაფერი ანალიზის საფუძველზე უნდა ხდებოდეს ხოლმე და ამას საკმაოდ დიდი დრო და დიდი პროფესიონალიზმი ჭირდება. მე ვერ დავაბრალებ მხოლოდ ამ სოციალურ სამსახურს, სადაც ბევრი კვალიფიციური კადრი მუშაობს. არ მინდა თქვა იმაზე საუბარი, რომ შეიძლება ეს პოლიტიკური ზეწოლის ან ადმინისტრაციული ზეწოლის შედეგად ხდება სასურველი ოჯახების ჩართვა, თქვა პულის დარიგება. არ მინდა, რომ ასე იყოს. ყოველ შემთხვევაში სურვილი მაქვს, რომ ჩვენი ქვეყანა ამისგან რაც შეიძლება თავისუფალი იყოს, ესეთი ტიპის ზეწოლებისგან სოციალურ სამსახურზე განსაკუთრებით. და რასაკურველია, უნდა აღნიშნოთ, რომ აი ბოლო პერიოდში ის ცვლილებები, რაც ამ პროგრამაში შევიდა, განსაკუთრებით ბავშვებზე გაზრდა, ხო? დანამატების, ფულადი გასაცემების გაზრდა ბავშვებზე. თქვათ ის, რომ ამ ოჯახებს რაღაცა პერიოდი ცდილობს, ეხა კარზე თუ ისე ცდილობს, რომ როგორმე დასაქმების პროგრამები და პერსპექტივები შესთავაზოს, ხო? ეს არის სწორი ნაბიჯები, გადმოიდგინე ამიდან, მაგრამ მეტი პროფესიონალიზმი და მეტი სიყვარული გვინდა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ამ პროგრამა რო უგეცათ იმუშაოს. არ არის არც ერთი მდიდარი ქვეყანა, სადაც ღარიბები არ ცხოვრობენ, ხო? და ხშირად ამ სიღარიბეს ქრონიკული ხასიათი აქვს, იმიტომ რომ ზოგს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ზოგს ასაკის გამო, ზოგს რაღაცა ბედის უკუღმართობის გამო, ხო? ხშირად არ აქვს შესაძლებლობა მართლა რომ საზოგადოების გარეშე ღირსეულად იცხოვროს, ხო? ანუ ღირსეულ ცხოვრებას გულისხმობ საბაზისო მოთხოვნებს, საცხოვრებელი, თქვა საკვები, ნუ ის, რასაც თქვა სამედიცინო და სხვა ტიპის მომსახურებები თუ სოციალური. ამიტომაც ესეთი პროგრამები ყოველთვის საჭირო იქნება. მეორეა, რომ ჩვენ გვინდა, რომ ზოგადად რაც შეიძლება ნაკლები ღარები და ღატაკი ადამიანი იყოს და სხვაზე დამოკიდებული ადამიანი იყოს საქართველოში, ეს ერთი და მეორე. ზოგადად ამ პროგრამების ლოგიკა ესეთი არის ხოლმე, რომ ადამიანების რაოდენობა მცირდება, ვინც ღატაკის ზღვარს ქვემოთ არის, როცა კარგად მუშაობს, თქვა, ხო, ეს სისტემა სოციალური დაცვის, მაგრამ ფული ამასობაში, ხო, უფრო მეტი ფული მიდის ამ ცოტა რაოდენობით ადამიანებს და უფრო მეტი დახმარების საშუალება შეგვიძლია ხოლმე ღატაკი ოჯახებს. ანუ ეს არ არის ფულის დაზოგვის მოტივაცია, ეს არის იმის მოტივაცია, რომ ვინც რჩება ამ სიღარების ზღვარს ქვემოთ, მათ უფრო სრულად დაეხმაროს სახელმწიფო, მათ შორის პირველ რიგში რას ფებძანათ იმითი, რომ ინვესტიციები მოხდეს განათლებაში, როგორც პროფესიულ განათლებაში, ისე ზოგადად განათლებაში ახალგაზრდა თაობის, რომელიც დაწყვიტავს ამ სიღარების ჯაჭვს, რაც თაობებს აკავშირებს, რაც თქვენ თქვით, ხო? როდესაც თაობიდან თაობაში, თქვა, სიღატაკეში ან სიღარებეში უხდება ოჯახს ცხოვრება. გარდა ამისა, მეორე მომენტი იყო მთავარი, რაც თქვენ აღნიშნეთ, мотивация შრომის და мотивация განვითარების. ხო, ერთ-ერთი თქვა რითაც ფასდება ხოლმე ამ პროგრამების ეფექტურობა არის ის, ხوار უკარგავს ეს მიმღებ ოჯახს мотиваციას, რომ სამუშაო ეძებოს, საქმის მაძიებელი იყოს. ესე ძალიან სერიოზული კითხვაა და ძალიან ძნელია ამაზე. მე ვიცი თავის დროზე ჩვენ ვატარებით ამ კვლევებს და არ იყო მაშინ ეს мотиваცია შემცირებული. რაც უფრო იზრდება
სოციალური დახმარებების რაოდენობაც აქვს უფრო ადვილია მისი მიღება, რაც უფრო ცოტაა კონტროლი, მით უფრო მეტ ადამიანს აქვს ცდუნება ამისი და ამისი რისკი არსებობს, რომ კი, როგორც თქვენ თვით, არ თქვა სულ არის ესეთ ტიპის დახმარებაზე და მთლიანად ჩამოკიდებული იყოს და თუ სადმე რამე სამსახური იყო, ისიც არალეგალურად და ყოველგვარი ჩუმად გაფორმების გარეშე მიიღოს ეს მცირედი შემოსავალი. ეს პრობლემა არის, თქვათ, ეს პრობლემა არის ამერიკაშიც, ევროპაშიც და ცხადია საქართველოს ვერ გაექცევა, მაგრამ კითხვებს, რომლებსაც თქვენ სვავთ, ხო, ეს ყოველდღე უნდა იყოს იმ სამსახურების, ასე ვთქვათ, წინაშე პასუხის გასაცემად დაყენებული, რომლებიც პასუხისგებლებიან ამ პროგრამაზე. თქვენ სწორად სვავთ, როგორც საზოგადოების წარმომადგენლები, ძალიან მართავ სწორ კითხვებს და უნდა რასაკვირველია სახელმწიფო სამსახურებს და არა მარტო სახელმწიფო, ზოგადად თქვათ, ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებს ჰქონდეთ ამაზე პასუხები დამყარებული კვლევებზე და დამყარებული მონაცემებზე. იმის მაგივრად, რომ ჩვენ შემცევამციროთ რაოდენობა ღატაკი მოსახლეობის, გამოდის ის, რომ რაც მეტ პროგრამას, ასე ვთქვათ, ყურადღებას უთმობ, მით უფრო იზრდება სიღარიბე და სიღატაკი ამ თქვათ ჩვენ ქვეყანაში და ნუ არავის არ გვინდა, რომ ღარიბი ქვეყანის ყოველთ მუდმივად სიღარიბე იყოს მთავარი სოციალური მახასიათებელი ჩვენი საზოგადოების. ვიცით, როგორი მძიმე სოციალური მდგომარეობაში არიან თვითონ სოციალური აგენტები და ამ სამსახურის თანამშრომლები, რომელსაც წლების განმავლობაში ხელფასი არ იზრდება. როგორი არამოტივირებული რჩება ადამიანი, რომელიც უამრავ შრომას ხშირად ლანძღვაგინებას ისმენს მოქალაქეებისგან და ამავე დროს ელემენტარულ პირობებიც კი არ აქვს მუშაობის, განსაკუთრებით რაიონში მომუშავე ადამიანებს, ხო? პირველ რიგში საჭიროა ეს სამსახური გავაძლიეროთ, თვითონ ხარი დაუჭიროთ ამ თანამშრომლებს, მათ ხელფასებზე ვიზრუნოთ, მათ კვალიფიკაციის გაზრდაზე ვიზრუნოთ. მეორე, სამსახური თავისუფალი უნდა იყოს ამ პოლიტიკური ზეწოლისა და გავლენისაგან. არ შეიძლება, რომ გამგებლის ზარით და დეპუტატის ზარით და ათასი ნათესავის და იმისი ზეწოლით ამ პოლიტიკური ინსტრუმენტი გახდეს ეს სოციალური დახმარების დარიგება, რასაც სამწუხაროდ ხშირად აქვს ადგილი. უნდა გაუძლებდეს ამ ზეწოლას ესეთი სამსახურები, მაგრამ დღეს სახელმწიფო სამსახურებს არ აქვს ამის, ასე ვთქვათ, პროფესიონალის, საკუთარი პროფესიონალიზმის გამოვლენის საშუალება პოლიტიკური, ასე ვთქვათ, გავლენის გარეშე, რომ მოხდეს ეს